შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის თანახმად, რეგიონში წინეწელთან შედარებით ტურისტების რაოდენობა 12%-ით გაიზარდა, თუმცა არა ყველა სეგმენტში. სტატისტიკის თანახმად, უცხო ქვეყნის მოქალაქეების ვიზიტების რაოდენობა აგვისტოს თვეში წინა წლების იგივე პერიოდთან შედარებით 0.5%-ითაა შემცირებული. რა იგულისხმება ვიზიტების რაოდენობაში და რამდენად შედის აღნიშნულ მონაცემებში უცხო ქვეყნებიდან რეგიონში შემოსული ტურისტების რაოდენობა არაკონკრეტებენ. სტატისტიკის თანახმად, წინა წელთან შედარებით შემცირებულია თურქეთიდან, სომხეთიდან, რუსეთიდან შემოსული ტურისტების რაოდენობა. სტატისტიკის მიხედვით, 2014 წლის აგვისტოში საქართველოს 762216 უცხო ქვეყნის მოქალაქე, 2013 წლის აგვისტოში კი 761115 მოქალაქე ეწვია. თემასთან დაკავშირებით დეტალები იხილეთ მომდევნო გამოშვებაში.